ანუ ახლა მან საქმებითაც ვარ დაკავებული. ეს იყო სტუმრები. ხო და როგორია? გამოვაცხე ხაჭაპური სტუმრებისთვის. და მივდივარ სამსახურში. ვერ გავაღწიე სამსახურში. თავისუფალია, კარგია თავისუფალი გრაფიკი, ხო ესეა. ხო და სხვათა შორის დროის ფასი, ანუ დროის გადანაწილება მასწავლა ესეთი მარკეტერია, ცნობილი უკვე საქართველოში ძალიან, გიორგი გოგეშვილი. არ ვიცი, შეიძლება ბევრს უკვე გსმენიათ მის შესახებ, ბევრი ესწრებით მის პრეზენტაციებს და მას აქვს ძალიან კარგი კლუბი, 3% კლაბი ქვია და ვისაც გინდათ რომ ისწავლოთ დროის ფასი, ისწავლოთ თქვენი შესაძლებლობების პრეზენტაცია. ვთქვათ, მიდიხართ ხო გასაუბრებაზე სამსახურში და აი რომ ისწავლოთ აი ეს თქვენი საკუთარი თავის შეთავაზება, სწორად შეთავაზება, როგორ მართოთ საკუთარი ბიზნესი, რა არის საჭირო იმისთვის, რომ წამოიწყოთ ბიზნესი და როგორ დაგეგმოთ ბიზნესი. რა ვიცი, სასწაული ადამიანია ეს ადამიანი, გიორგი გოგეშვილი. და გირჩევთ, რომ გაესწროთ მის პრეზენტაციებს, ძალიან ბევრ რაღაცას ისწავლეთ აი ამ ადამიანისგან. მოკლედ წავედი ჩემი ხაჭაპურით სტუმრებთან. დროებით.